რა მიზანს ემსახურება საპროტესტო აქციები ნაციონალური მოძრაობის წევრის ზურაბ ჭიაბერაშვილის განცხადებას აღნიშნულთან დაკავშირებით, სადაც ის მოვლენების შესაძლო მძიმე განვითარებაზე ამახვილებს ყურადღებას, ქართული ოცნება ეხმაურება. მართალ გუნდში ამბობენ, რომ ჭიაბერაშვილის სიტყვებს ყურადღება პროტესტის მონაწილეებმა განსაკუთრებულად მიაქციან. მათი თქმით, აქციებზე უსაფრთხოებას იცავს შინაგან საქმეთა სამინისტრო. შეგახსენებთ, ზურაბ ჭიაბერაშვილმა ერთ-ერთი ტელეკომპანიისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. ციტირებ: მშობლებს განსაკუთრებით გამძაფრებული გრძნობა გვაქვს, მით უმეტეს მათ, ვისაც გვინახავს 90-იანი წლების უბედურება. ძალიან დიდ ბეწვის ხიდზე გავდივართ. ღმერთმა დაიფაროს რაიმე ტიპის ფატალური შემთხვევა და არავინ იცის, რა სახეს მიიღებს მოვლენები, რაც ჩვენს ქვეყანაშია. ჭიაბერაშვილი მთელ პასუხისმგებლობას მოვლენების ნებისმიერი განვითარების შემთხვევაში აკისრებს ქართულ ოცნებას. ქართული ოცნების ლიდერი წამოვიდეს ახლა ჩემთან ერთად, მოინახულოს ახალგაზრდა, რომელსაც რეზინის ტყვია მოხდა თვალში, რომელსაც გაუკეთეს ოპერაცია და გადარჩა, რომ მხედველობა არ დაკარგა. ახლა წამოვიდეს ქართული ოცნების ლიდერი ჭიაბერაშვილის განცხადებას, რომ დაზდავით, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ეკისრება მხოლოდ ხელისუფლებას, პასუხისმგებლობა ეკისრება ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა ამაგრებს რეჟიმს. ამ რეალობის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ყველაფერი მოსალოდნელი არის. ივანიშვილისგან არ ვინახავს განცხადება, მაგრამ მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, რომ ხელისუფლება არის გადასული ზუსტად პუტინის და ლუკაშენკოს ხერხებით საზოგადოების დაშინების მსვლელობას, ვინც ტიტუშკის მოძალა და პოლიციელისთვის სხვა სახით აპირებს ქართულ ხალხთან გასწორებას გასაბჭოების მიზნით და ბიძინა ივანიშვილის დაკვეთით. ყველაფერი ფიქსირდება და ძალიან მალე თქვენ კანონის წინაშე მოგიწევთ პასუხისგება. ამიტომ ნუ დაემორჩილებით უკანონო დავალებას. რევოლუციის ვაიბი რომ ამ ყველაფერს მოაქვს, მე მგონი ფაქტია, უბრალოდ ამ რევოლუციას თვითონ ქართული ოცნება უწყობს საკუთარ თავს. მერცა დაგვიფაროს ზოგადად ფატალური შემთხვევებისთვის, არ ვიცი ახლა რატო ლაპარაკი რატო არის ზოგადად ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში რატო იყო ადეკვატური, მე თავიდან ბოლომდე არ მომისვენია, მაგრამ რასაკვირველია, როდესაც თვითონ მოაწყობ რევოლუციურ სიტუაციას არაფრისგან, პასუხისმგებლობას პირველ რიგში ხელისუფლებაზეა, რომ არანაირი ფატალური შემთხვევა და უბედური შემთხვევა არ მოხდეს. დაავიწყდა უკვე პოლიტიკურ უმცირესობას ქართული კანონი, დაავიწყდა მისი რუსულობა, ჩინაში საერთოდ არც აქამდე შესულან და არც ახლა აპირებენ და ისინი აკერმანის სცენარის მიხედვით მიყვებიან რევოლუციის განვითარებას სურთ, რომ ფსიქოემოციური აფეთქებისათვის მსხვერპლი იყოს. ისე რომ ვეფიქრო, მათი ზრახვები არის სახიფათოც, გარდა იმისა, რომ არის მიუღებელი, ამიტომ სიფრთხილე მართებს ყველა ახალგაზრდებსაც, ბავშვებსაც და მათ მშობლებსაც, რომ მათი გულწრფელი ემოცია არ იყოს გამოყენებული ქვეყნის საწინააღმდეგოდ და იმ ხალხის სასარგებლოდ. ნებისმიერი საუბარი მსხვერპლზე ხომ უკვე არის უკიდურესად ამორალური, მაგრამ აქ უფრო მთავარი ისიც არ არის, რომ ეს ადამიანები აკერმანის სახელმძღვანელოების დოქტრინებს აჟღერებენ, არამედ ის, რომ ნაციონალური მოძრაობის და თვითონ რადიკალური ოპოზიციის სახე არის ორი ტრუპი. ანუ რაზეც ისინი ოცნებობდნენ მაშინაც, როდესაც ხელისუფლებაში იყვნენ, აზრობრივად მენტალურად არაფერი არ შეცვლილა ამათვის. დაიწყეს ახლა აკერმანის დღესასრიგის ყველაზე უფრო მნიშვნელოვან ნაწილზე საუბარი ფატალური შედეგის დადგომასთან დაკავშირებით. ამიტომ გაშიფრულია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი პასუხისმგებლობა ჯერ მარტო განცხადებისათვის უკვე მათ ეკისრებათ, უნდა იცოდნენ მათ, რომ ეს ისევე როგორც ვთქვათ, დადგმული ქორწილები, დადგმული ლოცვები და სხვა, ასე ვთქვათ, ხან რომანტიზება სიტუაციის, ხან ქალაქის გადაკეთვა და უკვე კულმინაციის ჟამს ფატალური შედეგი არის ის, რაც გეგმაზომიერად განხორციელებულა სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა ტიპის ასეთი ფერადი თუ რაზგნებავთ ის დაარქვით რევოლუციების ორგანიზების დროს. ამიტომ ყველა მიცოდეს, რომ ეს არის ის, რისთვისაც შეიძლება ნებისმიერი ადამიანი იყოს განწირული.